Sirnaris municipalitetis 16 soplis 24 საათიანი წყალმომარაგების უზრუნველყოფა საუზრუნველსაყოფად საპროექტო და სამშენებლო სამუშაოები გრძელდება. Პროექტით გათვალისწინებულია მაგისტრალური მილების ახალი ქსელებისა და გამართული ინფრასტრუქტურის მოწყობა. Უკვე შესრულებული მშენებლობის პროგრესი წყალმომარაგების კომპანიის დირექტორმა ალექსანდრე თევდორაძემ ადგილზე დაათვალიერა. Დღეის მდგომარეობით აღნიშნულ სოფლებში წყალმომარაგების ცენტრალიზირებული სისტემები არ არსებობს, მოსახლეობას წლებია წყალი შეზღუდულად მიეწოდება. Სამუშაოებისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 41 მილიონი ლარია გამოყოფილი. Sirnaqis municipalitetis 16 sopelshi 41 milioni laris ghirebulebis samushaoebi khortsielteba. Amjamat 8 sopelshi aktivurat mimdinareobs samshenebulo samushaoebi. Kselis samushaoebis 80% ukve dasrulebulia. Tslis bolonde darchenili 6 sopelits dasruldeba da 23 tslis bolos 16-ve sopeli ikneba uzrunalqopili 24 saatiani tsqalmomaragebit.